ახალი სტრასბურგის დებატების დროს გაკეთებული განცხადებები. წინასაარჩევნოდ პოლიტიკურ პარტიებს თანაბარი პირობები უნდა ჰქონდეთ. ასეთია მთავარი გზავნილი, რომელიც ევროპარლამენტში გაჟღერდა. ბიძინა ივანიშვილისა და მისი პარტიისთვის დაკისრებული ჯარიმები, სატელიტური ანტენების დაყადაღება, ეგრეთ წოდებული მასტ, ქერი. ეს იყო დებატების დროს განხილული თემები. ევროპარლამენტის დეპუტატებმა ყურადღება გაამახვილეს ოპოზიციის აქტივისტთა მასობრივ დაკავებებსა და მედია-ზეწოლაზეც. ერთ-ერთი მწვავე გამოსვლა დეპუტატ ლაბორ რუსეკის ჰქონდა. ევროპარლამენტის წევრმა სამართლიანი არჩევნების ჩატარების აუცილებლობაზე გააკეთა აქცენტი. იყო გასხვავებული აზრებიც. მაგალითად, პოლონელმა დეპუტატმა გამოსვლის დროს პოლიტიკაში ბიძინა ივანიშვილის მოსვლა შეაფასა და დასწინა, რომ მის მიერ დაქირავებული ლობისტები საქართველოს ხელისუფლების არადემოკრატიულობაზე არაერთ ინფორმაციას ავრცელებენ. ბოლო პერიოდში ქართულ პოლიტიკაში გამოჩნდა ახალი სახე, ოპოზიციის ლიდერი, რომელიც მილიარდობით დოლარის მფლობელია, რაც აღემატება ქვეყნის მთლიან ბიუჯეტს და ეს თანხა არ იხარჯება სწორად. უკვე რამდენიმე თვეა ჩვენ მოგდის ინფორმაცია იმის შესახებ, რომ სააკაშვილი მონსტრია და მისი მთავრობა უკანონობას ჩადის. შემიძლია ვთქვა, რომ ოლიგარქის გამოჩენას პოლიტიკაში არასოდეს მოაქვს დადებითი შედეგი. ჩვენ ვიცით, რომ ოქტომბერში საპარლამენტო არჩევნები და 2013 წელს საპრეზიდენტო არჩევნებია. ჩვენ ხედავთ, რომ საქართველოში პოლიტიკური დაძაბულობის დონე ამაღლდა. ამიტომ მე მინდა უთხრა ჩვენ ქართველ მეგობრებს, როგორც სამთავრობო, ისე ოპოზიციურ ბანაკში, რომ ქვეყანაში სიტუაცია უნდა დაწყნარდეს. საქართველოს სჭირდება თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები. საქართველოში უნდა შეიქმნას თავისუფალი და სამართლიანი წინასაარჩევნო პირობები, რომ ყველა პოლიტიკურ ჯგუფს, ყველა პოლიტიკურ პარტიას, მათ შორის ოპოზიციურ კოალიციას, მედიის ხელმისაწვდომობა ჰქონდეს. სტრასბურგში მიმდინარე დებატებს მართველი გუნდის წევრები, ასევე ქართული ოცნების ლიდერები დაესწრნენ. კოალიციის წევრები ამბობენ, რომ სხდომის დროს დაფიქსირდა ნეიტრალური პოზიციებიც, თუმცა ევროპარლამენტის წევრთა უმრავლესობის აზრით ის, რაც ახლა ქვეყანაში ხდება, დაუშვებელია. ევროპარლამენტში სხდომა ევროპის ლიბერალური პარტიის მიერ იყო ორგანიზებული. Just happens to be the largest individual shareholder. Mikhail Saakashvili. კონკრეტულად აღინიშნა ის, რომ კასპში დაკავებული ორი პირი 35 დღით და 55 დღით, ეს ყველამიც ის ინციდენტი, ეს არის მიუღებელი მოვლენა წინასაარჩევნო პერიოდში განსაკუთრებით, როდესაც ასეთი სასჯელი ეძლევა კონკრეტულ მოქალაქეებს. ითქვა, რომ სატელიტური ანტენების დევნა ეს არ არის დემოკრატიის შემადგენელი ნაწილი. ითქვა, რომ დაუშვებელია ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება და შერჩევითი მართსაჯულება, რომლის ნიშნებსაც აშკარად ხედავენ ევროპის პარლამენტის წევრები. ითქვა ისიც, რომ ეს არ უნდა იყოს არჩევნები ძალოვან სისტემას, ანუ ადმინისტრაციულ რესურსსა და მეორე მხრივ ფინანსურ რესურს შორის. ევროპარლამენტმა მისცა სერიოზული მითითებები უკვე აღმასრულებელ სტრუქტურებს, რომ მონიტორინგი დაწესდეს ძალიან კაცრი, როგორც მედიაზე, ისე ძალოვან სტრუქტურებზე.